დამოუკიდებელ სტუდენტთა ასოციაცია ნაციონალურ მოძრაობას უმაღლეს სასწავლებლებში პროპაგანდასა და აგიტაციაში ადანაშაულებს. ასოციაციის წევრების თქმით, აგიტაციის ფაქტები ორი დღის წინაც დაფიქსირდა, როდესაც ნაციონალურმა მოძრაობამ უმაღლეს სასწავლებლებში ღონისძიებები ჩაატარა და სტუდენტებს მოუწოდა 19 აპრილის აქციაზე მისულიყვნენ. დამოუკიდებელ სტუდენტთა ასოციაციის წევრების თქმით, მსგავსი ფაქტები სასწავლებლებში არ უნდა ხდებოდეს. დამოუკიდებელ სტუდენტთა ასოციაცია მართავთ, ან განცხადებას ვაკეთებთ გუშინ და გუშინ წირდელ განცხადებას ვეხმაურებით, ასე ვთქვათ, როდესაც აკაურმა სტუდენტებმა თვითმმართველობის წევრებმა განაცხადეს ისეთი რამ, რომ მოუწოდებენ სტუდენტებს, რომ გამოვიდნენ 19 აპრილის აქციაზე, რაც აბსოლუტურად მიუღებელია ჩვენთვის. უნივერსიტეტი უნდა იყოს აბსოლუტურად მოწოდებული იმისკენ, რომ ისწავლონ სტუდენტებმა და მიიღონ განათლება. არ უნდა იყოს პოლიტიზირებული უნივერსიტეტი. თეატრალიზებული წარმოდგენა გამართეს ნაციონალური მოძრაობის მაისურებით. როგორ წარმოგიდგენია თქვენ სტუდენტი, რომელიც უნდა იყოს სწავლაზე ორიენტირებული, სტუდენტი, რომელიც უნდა იყოს, უნდა ქონდეს სტუდენტს თავის საქმე, გამოდის და აქ ნაციონალური მოძრაობის კონკრეტული პოლიტიკური პარტიის მაისურებით სტუდენტების სახელით საუბრობს. ეს არის უსამართლობა ჩვენი აზრით და ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეს არის ნაციონალური მოძრაობის ავადმყოფობის იდეოლოგიის გაგრძელება და ეს უნდა დამთავრდეს ერთხელა სამუდამოდ საქართველოში. დამოუკიდებელ სტუდენტთა ასოციაცია სტუდენტთა ის ნაწილი გამოეხმაურა, ვისი აზრითაც ტექნიკურ უნივერსიტეტში არანაირ პოლიტიკურ პროპაგანდას არ აქვს ადგილი. კომენტარი გააკეთა საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის რექტორმა არჩილ ფრანგიშვილმაც. მისი თქმით, ტექნიკურ უნივერსიტეტს არცერთ პარტიულ ღონისძიებაში არ მიუღია მონაწილეობა, ხოლო სტუდენტთა საინიციატივო ჯგუფის ბრალდებებს აბსურდული უწოდა. სრული აბსურდია, არანაირი კავშირი ტექნიკურ უნივერსიტეტს არც ფლეშმობთან, არც ვალიდებ შესაძლო აქციასთან არ აქვს არანაირი ორგანიზებული ცვლილება, მონაწილეობა ტექნიკური უნივერსიტეტის ხვალინდელ აქციაში არ არის არ ჩაფიქრებული და არც მოხდება. არავინ არაფერს არ მოუწოდებს, ვისაც უნდა ამ აქციაზე გასვლა გავა, ვისაც უნდა არ გავა. უნივერსიტეტთან მითუმეტეს თვითმმართველობა არაკეთებს ისე, რომ დარაზმოს ხალხი და აქციაზე წაიყვანოს. ეს არ არის პოლიტიზირებული, არა ვართ ჩვენი უნივერსიტეტი და არა ჩვენი საქმე ვინ გავა აქციაზე და ვინ არ გავა. ჩვენ გვჭირდება აქ სწავლა. მე არ ვაპირებ პირადად აქციაზე მისვლა 19 აპრილს. 19 აპრილის დაგეგმილ აქციაში მონაწილეობისკენ მოუწოდებენ სტუდენტებს კოალიცია საზოგადოებრივი ინიციატივის წევრები. როგორც სტუდენტები აცხადებენ, ისინი არცერთ პოლიტიკურ პარტიას არ მიეკუთვნებიან და აქციაში მონაწილეობის გადაწყვეტილება დამოუკიდებლად მიიღეს. სტუდენტთა საინიციატივო ჯგუფი უერთდება 19 აპრილის აქციას, რათა ჩვენი მთავარი თვითმიზანი და ჩვენი მიზანი არის ის, რომ ჩვენი ქვეყანა განვითარდეს, იყოს თავისუფალი, რადგან ჩვენი უმთავრესი ფასეულობები არის თავისუფლება, განვითარება და ჩვენი ქვეყნის წინსვლა და დასავლური ღირებულებების გაზიარება ჩვენს ქვეყანაში. რუსეთი იყო, არის და იქნება საქართველოში ყველაზე დიდი მტერი, რომელიც კი ყოლია საქართველოს წლების მანძილზე. მე როგორც აგრარული უნივერსიტეტის სტუდენტი მივდივარ 19 აპრილს აქციაზე, რადგან მხარი დაუჭირო ჩვენი ქვეყნის დასავლურ ინტეგრაციას და ევროატლანტიკურ ორგანიზაციებში გაწევრიანებას, რათა ჩვენ ქვეყანაში არ განმეორდეს სახელმწიფოს მხრიდან უმაღლესი სასწავლებლების საქმიანობაში უხეში ჩარევა, როგორც ეს მოხდა აგრარულ უნივერსიტეტთან მიმართებაში. რუსთაველის გამზირზე გასამართ აქციასთან დაკავშირებით არაერთი ღია ჯგუფია შექმნილი სოციალურ ქსელებში, სადაც გვერდის ადმინისტრატორები სხვადასხვა ახალგაზრდული ორგანიზაციები არიან და საზოგადოებას ხვალინდელ აქციაზე მისვლისკენ აქტიურად მოუწოდებენ.